ქართული თეატრის კორიფეების გმირების სამოსი ახლა მანეკენებზია მორგებული. წლების წინ ისინი აკაკი ხორავას, ვერიკო ანჯაფარიძის, სესილია თაყაიშვილის, ვასო გოძიაშვილისა და სხვა გენიალური მსახიობების თეატრალურ პერსონაჟებს ეცვათ. ოიდიპოსის ანტიკური ტოგა, ჰამლეტის შავი მანტია, ოტელოს ფართე ჯუბა, გასული საუკუნის 20-იანი წლებიდან მოყოლებული აქ თითქმის ყველა საეტაპო სპექტაკლის გმირის შესაქმნელად შეკერილი სამოსია წარმოდგენილი. მათი ამოქარგული ყველა ორნამენტი თუ ფერი თავისი სიმბოლური დატვირთვით გამოირჩევა. კოსტუმში უნდა კონდეს მას აუცილებლობა, რაღაცა სიმბოლო, რომელიც მისი გმირის შინაგუნებას გამოაჩენს. რო შეხედავ თქვა რიჩარდ მესამეს და სადღაც წითელი ლაქა აქვსია, ესე იგი ეს რაღაცას მოიმოქმედებს, ამ თქვა ლედი მაკბეტი, რო ძოწისფერი კოსტუმი ეცმება და ხატვარი ამით გვეუბნება, რომ ეს არის სისხლის მსმელი ხალი. ქართულ თეატრალურ მხატვრობას საუკუნოვანი ისტორია აქვს. მას საფუძველი ირაკლი გამრეკელმა და პეტრე ოცხელმა ჩაუყარეს. მოგვიანებით მათ რიგებს ელენე ახვლედიანი, დავით კაკაბაძე, სოლიკო ვირსალაძე და სხვა მხატვრები შეუერთნენ. სწორედ მათი ესკიზების მიხედვით იკერებოდა სასცენო კოსტიუმები, რომლებიც დაუვიწყარ სახეებს ქმნიდნენ. წლებმა ისინი თეატრის მიუწვდომელ ხელოვნების ნიმუშებად აქცია. ფასდაუდებელი სამოსის ნახვა საზოგადოებას დღეიდან შეეძლება. ისტორია, სტილი და კოსტიუმი. ამ სახელწოდების ექსპოზიცია ჩანსუხ კახვიცის ეროვნულ მუსიკალურ ცენტრში გაიხსნება. ახალგაზრდა თაობა, მის გამო რომ არ აქვს შესაძლებლობა რუსთავის თეატრის გარდერობი გაუღონ და შევიდნენ და ეს დაათვალიერონ და ვიზუალურად გვინდა რომ ეს სიმდიდრე ჩვენი ამ ასეთი კუთხის სიმდიდრე, ასეთი ხასიათის სიმდიდრე ახალგაზრდებას გავაცნო. მაყურებლის თვალს მონატრებული კოსტიუმები მათთან შესახვედრად ხელოვნების საერთაშორისო ცენტრმა ისტორიალმა გამოიტანა. გამოფენაზე წარმოადგენენ ცნობილი მხატვრების ესკიზებსაც, რომლის მიხედვითაც სასცენო სამოსი იქმნებოდა. ჩვენი მიზანი იყო, რომ აი ეს პერსონაჟები, რომლებიც მეოცე საუკუნეში შეიძლება ჩავთვალოთ საქართველოს კინოს და თეატრის კორიფეებად, ყველა ისინი წარმოვაჩინოთ, მაგრამ არა მხოლოდ პერსონაჟები, არამედ პირველ რიგში მათი შემქმნელები, არამედ მხატვრები. ექსპოზიცია დღეს 2 საათზე გაიხსნება. ხელოვნების ნიმუშებად ქცეული სამოსის ნახვა დამთვალიერებელს 2 ნოემბრამდე შეეძლება.